Simbolica unda iqos sakartvelos damoukidebelobis dges gamopenili. Radgan gvaqs tema tavisupleba da tavisuplebis siqvarulit sakartvelos damoukidebelobas aghnishnavt. Arachvaulebrevi erovnuli simbolikit Evrokavshiris drosha, akhali davis da opozitsiis pretenziebis akhali mizezi. Es aris shemtkhoviti, es aris mizanmimartuli kmedeba. Akhla saubar imaze ro ragats tipis tematika sheitsvala, es aris sruli sisulele. Ris mikhedvit itsuleba kveqnis mtavar dgesastsaulze mtavari banerebi. Kidev erti Morigi, antisahamtsipoebrevi speculația, 26 maisie, aris eronuli damoukidebelobis dghe, romlis ert-ert-i subiekti aris kartuli sahamtsipo. Iranidan Europași, narcoticebis sa tranzito marșuti da 80 kilo heroini romelmats sakartvelos sazvari ver gadalakha. Misabmelis ukana or karshi, specialurat moțqobili samalavidan 315 chekrat dapasovebuli heroini nitkitsebat amoiges. Sad unda qopiliqo kontrabanduli tvirtis bolo gachereba. Legenda, Hati, Kola Drois, Kola Zet, Armate, Bulimom, Gerali, Kali. Dide Baromelic, Mivide, Araris, Israsat, Gegmavdi. Miemas Muzodep, Sačukar, Sim, Schaure, Bistuis, Romli, Tat, Svit, Schaure. Soplio, Rock'n'Rollis, Dedo, Pausem, Šidobeba. Eteršia, Kurieri, Crasace. Natia Lazašviltan, da David Kakulia Stanertat. Până curând curierul scrasează dreptul de a cuti mai si agi cu abidrism. Tavarte am avut amule nepsagam și dobisa. Sagam și dobisa. Rogor mușaob sunt narcotrafficking iromli serterti de repani samhret Caucasia, Irani samhreti sakartolo bulgaret. Ia seti unda copilul 80 kg heroini sa tranzit o marșuti, tumca narcotic mas sakartolo sa zvari vegar gadalaha. Sa turto automobili romli narco cartelis grzel sa tranzit o rei sa strulem da poti sporti dam boran ze vegar mohta. Irani smokala ke straileri scarep și moțcobul special ur samala și samas trutmeti șecura da pasoebuli narcotic iagma ucines. Când se cutrebe didio de novit heroini sa Am săgebat poliția să electrohelsatcoibis gamu care bada cariz dacera dașcirda. Specoperația potis nau misat gomzem telit rizganul obașim imbinareobda dacă au buliam zholi samus daurit lisiraneli romelit sirțmune baro man ara pericoda. Ahla gamu ziba unde de adginos vindicas bahman te imori sukanda romulmat internațional urma criminal urma dacgu pribam da ikirao is Europa ze gatrulli iranului narcotic izgada sa zidat. Narcotrafic și brăl de buli, iraneli mțgoli, cartul țiheșia. Samățdaurit lis Bahman Taimouri, făcănași, 80 kilo heroinis, ucanonu șemotanis, ședzenis de șeina cu izbrăl de baze, Jerry Sevdums. Camuție bitat ginda roman, europistuis gansa zgruli, didio de nobit narcotici iranidan, saturtu automobili, Gerson Bheti sazgoarze gadaitana. Sazgoari gad molaha sa cartuoloșit, da gezi batumis, kenai rogair quaromis, trailer și sagul da gulot damaluli. Heroinist Agebas Batumidan, Boranis gamoqenebit Bulgareci apirebda. Bahman Taimouris satvirto, Batumshi saeço chatvales da poti sportchi gadaiqvanes. Skanirebisas erti shekhodit tsarieli transportis. Ukana or karshi samartaldamtsvarebma 315 paketa dapasoebuli heroini aghmoachines. Shemotsmeba gaeros narkotikebis da danashaulis tsinaagdeg brzolis ofisis da msoplio sabajo organizatsiis ertoblivi proektis kontei Nerebis controlis programis parglep și chatarda. Gamozievi datgindarum, Iranis Islamuri Republikis Mokalakis, Ganzra Hulikonda, Iranidan Somhetis da Sakartvelos Gavlit, Gansa Kutrebi Didi Odenobis, Narkotikuli Sašualebis, Europa și Gadazitva. Mashtaburi operatsia poti sportchi randomime dges tin kurieris kameram ekskluzivurat gadaigo Iranis mokhalakes mzime kategoriis danashaulistvis. Khelborkilebi portis territoriaze daades braldebulma chvenebis mitsemaze uaritva. Bahman Taimouri sasamartloshi 10000 lariani gireoti gatavisuflebas itkhovda, tumtsa mosamartlen patimrobashi datova. Advokatis mtkitsebit dakavebuli kompaniis dakhiraobuli mzgolia, romelmats satvirto avtomobilshi damaluli heroinis shesakheb araperi itsoda. Braldebulis upleba დამცველი არასახელებს ორგანიზაციას, რომელსაც მძღოლი ემსახურებოდა. Ის იყო უბრალოდ მძღოლი. დეტალებზე ვერ გასაუბრებით, მაგრამ ყველაფერს გააკეთებს დაცვა, რომ გამოძიებას მიეხმაროს აი ამ ნამდვილი დამნაშავის პოვნაში.
Rogor gadmoqveta sazghvari 80 kilo heroinit da hqavda tu ara mokavshireebi sakartveloshi. Am mimartulebit gamodzieba jer kidev mimdinareobs. Tardeba sagamodzieba mokvedebebi masdan shesadro danashaulshi kavshirshi mqopi pirebis dasadgenat, rats sheekheba titul avtomankanas, ais aghnishnuli avtomankana asitu daregistrebuli iqo sakartveloshi da ekotnis aseve Iranis mokhalaks. Sakartveloshi aghqvetil narkotrafikis fakt somkhuri da azerbaijanuli mediats gamoekhma. Წარმატებულ ოპერაციას ვრცელი სტატიები მიეძღვნა. Შინაგან საქმეთა სამინისტრო განაგრძობს ანტინარკოტიკულ ღონისძიებებს, რომლის ფარგლებშიც ბოლო პერიოდის მონაცემებით დაკავებულია 100-ზე მეტი ნარკორეალიზატორი. Ფოთის პორტში ჩატარებული ღონისძიება ტრანსნაციონალური დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის ფარგლებში ერთ-ერთი წარმატებული ოპერაციაა. მანამდე კი საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს და პარტნიორი ქვეყნების თანამშრომლობით საქართველოს მიერ მიწოდებული ინფორმაციის საფუძველზე ბელგიელმა და ჰოლანდიელმა სამართალდამცველებმა ანტვერპენის პორტში ორ ეტაპად ამოიღეს 1 ტონა და 660 კილოგრამი ჰეროინი. ქართველი სამართალდამცველების მონაწილეობით ანტვერპენში ჩატარებულ საპოლიციო ღონისძიებას მსოფლიო მედიაც გამოეხმაურა. Მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ განვაგრძოთ და გქონდეს ისეთივე შედეგები, როგორიც დღეს გეცნობათ, ჩვენს ბელგიელ კოლეგებთან ერთად ჩატარებული უმნიშვნელოვანი ღონისძიება, რომლის ფარგლებშიც საქართველოს მიერ მიწოდებული ინფორმაციის საფუძველზე ამოღებულია 1 ტონა და 660 კილოგრამზე მეტი ნარკოტიკული საშუალება ჰეროინი. Ფოთის პორტში ამოღებული 80 კილო ჰეროინის საქმეზე გამოძიება გრძელდება და არ არის გამორიცხული ბრალდებულთა წრე გაფართოვდეს. ბაჰმან ტეიმოურის საქმის განხილვა კი 12 ივლისს დაიწყება. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში დაკავებულს 20 წლამდე ან უვადო პატიმრობა ემუქრება. Ფოთიდან ვინაცვლებთ თბილისში მძიმე ნარკოტიკებიდან ფსიქოტროპულებზე, რომლებსაც აფთიაქები ურეცეპტოდ ყიდიან. Საფთიაქო ნარკომანია ისევ პრობლემა, ამჯერად საუბარია 17 ფარმაცევტულ დაწესებულებაზე, რომლებიც ფსიქოტროპულ და სპეციალურ კონტროლს დაქვემდებარებულ წამლებს რეცეპტის გარეშე გასცემდნენ. Მათ უმეტესობას ფარმაცევტული საქმიანობისთვის აუცილებელი ნებართვაც კი არ ჰქონდათ. Reidis შედეგად ამოღებულია დიდი ოდენობით ფსიქოტროპული მედიკამენტები, მათი რეალიზაციიდან მიღებული თანხა და დოკუმენტაცია. Ობიექტები ახლა დალუქულია, თუმცა ფსიქოტროპული წამლების შავი ბაზარი მალევე პოულობს გასაღების ახალ წერტილებს. Კანონდარღვეულ აფთიაქებთან მცხოვრები ადამიანები იმასაც წყვებიან, რომ დალუქვიდან რამდენიმე დღეში ფარმაცევტული ობიექტები ისევ აგრძელებენ უკანონო საქმიანობას. Კადრებში, რომელშიც მედიკამენტის ყიდვა ჩანს უცნაური, არაფერი იქნებოდა, რომ არა ერთი გარემოება. Ეს წამლები ფსიქოტროპულ კატეგორიას მიეკუთვნება და მათი ურეცეპტოდ გაყიდვა დანაშაულია. ფსიქოტროპიული ოფცია კი არის წლები. Ურეცეპტოდ იყიდებოდა? დიახ, რა თქმა უნდა. Კურიერის რესპონდენტი თამარ მეფის 33 ნომერში მდებარე აფთიაქზე საუბრობს. ყვება, რომ არავისთვის აღარ არის უცხო, რომ ამ კონკრეტულ ობიექტში ფსიქოტროპული მედიკამენტები ყველასთვის ხელმისაწვდომი იყო. ამას აქვს თავისი კლიენტურა, მუდმივი. Არ არის პრობლემა აქ რეცეპტები, არ არის. დაუბრალ დაჟე თუ გეჭვის, აი მაგალითად თქვენი მეზობელი ვარ და მიჭირი. კი ბატონო, პრობლემა. აი ვინა აღბროს ხალხი ახალგაზრდა? ჩაკეტილე თითქმის არის, ხო? გავას შეიძლება 2-3 და ისე იქნება ღია. დღეს ეს აფთიაქი დალუქულია. დანაშაული ფინანსურმა პოლიციამ გამოავლინა. Ადგილობრივები კი ითხოვენ, რომ ფლობელს მუშაობის უფლება სამუდამოდ აეკრძალოს. მათ კარგად ახსოვთ შემთხვევები, როცა დახურვიდან რამდენიმე დღის ან თვის შემდეგ აფთიაქმა დანაშაულებრივი საქმიანობა ისევ განაახლა. ძალიან ბევრჯერ დაიკეტა, გაიხსნა, ბევრჯერ დაიკეტა, გაიხსნა. სურვილი მაქვს, რომ საერთოდ არ გაიხსნას ეგ აფთიაქი. ყიდიან ისე წამლებს იმაზე მეც, რაც ეკუთვნის, რა ვიცი. Ოშედიან ახლა საბუთით არის თუ უსაბუთოდ არის. Და იხოცება ახალგაზრდები და ფუჭდებიან, ავადდებიან. ალბათ, ხო, აბა როგორ შეიძლება ხა დღეში 10 ჯერ შევიდეს კაცი და 10 ჯერ გამოიძანოს, ხო? Რამდენიმე კვირაა დაკეტილია ჭავჭავაძისა და ნაფარეულის კუთხეში მდებარე ეს აფთიაქიც. Акац цина შემთხვევის მსგავსად კანონი ირღვეოდა. Მომხმარებელი ფსიქოტროპული მედიკამენტის შეძენას ყოველგვარი რეცეპტის გარეშე ახერხებდა. Მსგავსი ფაქტი ქალაქის მასშტაბით არაერთ სხვა აფთიაქშიც გამოვლინდა. ერთი ორი კვირა ისება და ორი კვირა არის დავიქო. თქვენ იცით რომ იყიდნენ თქო არ ხარ გაგიდიათ ახლა რო თქვამს მერე დავიქოს მერე. არა, არა, კრუბლოდეს მივაწერ და შეკითხება შეგვაწუხეს და იმიტომ იძლებული გავთვლა მოკვეთე.
Mimdinare tveshi egret sodebuli saaptiako narkomanii sul 17 fakti gamovlinda. Obiekteps ar gaachndat sakmianobistvis saciro shesabamisi nebartva. Danashaulis adgildan sagamozebo utsxebam didi odenobit preparati da puli amoigo. Gatarebuli operativ samzepro ghonistiebebis shedegat dadgenili ikna rom khsenebul saaptiako datsesebulebs ar gaachndat sakmianobistvis saciro shesabamisi nebartvebi. Saidanats receptis gareshe khdeboda svadasva dasekhelebis psikhotropuli da specialul kontrols dakomdebarebuli medicamentebis realizatsia. Sisxlis samartlis sakme ukanono sametsarmeo sakmianobis mukhlit aris aghzruli. Danashaulis samtslamde vadit tavisuflebis aghkvetit ischeba. Dres rola iqo vakeshi mosashvilis kuchaze mdebare popularul kafeshi sadats akhalgazda mamakatsma ert-erts damiznebit esrola daqlia 26 tslis guga pirtskhalava romelis kurieris informatsiit sva pirovnebashi sheeshala srolas tradis verandaze moxta saats 10-obit adamiani matchoris bavshobi imqopebodnen titkhulolebma sul 7 gasrolis khma gaiges tavdamsqveli shemtkhovis adgilidan gaiktsa gasulamde stradashi 7 da kamati ar qopiles gavrtselebul video kadrebshits karga chans kadrebshi aseve chans rogor garbis khalkhis natsili kafe ნაწილი მაგიდის ქვეშ წვება. Სროლიდან რამდენიმე წუთში კურიერი უკვე შემთხვევის ადგილზე იყო თამარ თათარაშვილი იმყოფება მოსაშულზე და ახლა პირდაპირ ეთერში მოგუყვება მკვლელობის მცდელობის ახალ დეტალებს თამარ. Mosashvilis 11 numeri restoranis strada da mimdebare teritoria Kolavari shemosazvuli am gzalavi lentit adgilze rchebian gamomdzieblebi aseve ekspert kriminalistebi mimdinareobs mtkitsebulebebis mozieba aseve perimetris dasurateba da sagamodziebo mokmedebebi aseve chota khmis in gavrtselda sroli samsakhveli video masala sadats chans akhalgazrda mamakatsi romeli chedis restoran stradashi da isruis sami mamakatsis mimartulebit da kurieris informatsiit am shemtkhovis sroli shedega Daris Dajrili, 26 წლის გუგა ფირცხალავა, რომელიც იყო არის ყოფილი სპორტსმენი, ყოფილი ფეხბურთელი და ჩვენი ინფორმაციით ის არის დაჭრილი, მას აქვს ერთი ცეცხლსასროლი ჭრილობა მიყენებული მხრის არეში. Ასევე გურიერის ინფორმაციით ირკვევა, რომ სავარაუდო დამნაშავის სამიზნე არ იყო გუგა ფირცხალავა და ის სავარაუდო დამნაშავეს შეეშალა სხვა პიროვნებაში. Ამ შემთხვევას ყავს ასევე არაერთი თვითმხილველი, ის ადამიანები, რომლებიც იმყოფებოდნენ უშუალოდ შემთხვევის მომენტში. Restoranul ასევე კვების გვერდით მდებარე კვების ობიექტებში ეს ადამიანები აცხადებენ რომ დაახლოებით 6 საათისთვის მათ გაიგეს 7 გასროლის ხმა და ასევე შემთხვევის შემდგომ შენიშნეს პირი რომელიც ახალგაზრდა პიროვნება რომელიც ვაკის პარკის მიმართულებით გარბოდა. Ვისხედით მე ჩემი 4 წლის შვილი და ორი მეგობარი კოფი შოპში რომლის გვერდზეც არის სტრადა. Da, am dros gaviga ერთი სროლა, ვერ მივხვდი რა სროლა იყო, მერე მეორე, მერე მესამე და მეოთხეზე ბავშვი უკვე დავაწვინა იატაკზე, დავაწექი ზემოდან, იყო მეოთხე, მეხუთე, მე მგონი მეექვსე სროლაც, მაგრამ ძალიან ვინერვიულე, სტრადადან გამორბოდა ახალგაზრდა ბიჭი, მთელი სიჩქარით მირბოდა, მივხვდი რომ ის იქნებოდა. Ბუნებრივი იყო ეს არ გაიქცეოდა სხვა არავინ ვაკის პარკის მიმართულებით მირბოდა სახე ვერ დავინახე იმიტომ როგორც გითხარით იატაკზე ვიწექი მაგრამ ახალგაზრდულად ეს რაღაც აი ხუდის მაგვარი შავი არც ნიღაბი ეკეთა არაფერი ჩვენად გარბოდა მთელი სისწრა გაისროლა ვიღაცამ შვიდჯერ ნამდვილად ხა იარაღის ხმარო იყო მივხვდით ყველა იმიტომ რომ აქვე იყო გვერდზე და გამოიქცა მე ეს ბიჭი ჩვენი მიმართულებით. შენიღული არ იყო, პატარა ბიჭი იყო, ნუ პატარა ნუ გულისხმობ რაღაც 20 წლის მაქსიმუმ ასაკისას გავდა, შავგრემანი ბიჭი, შავი შარვალი, შავი მაისური. ის ის როლა იმას მე ის დაცვა რო გაეკიდა და შუა ქუჩაში ცეცხლი გაუხსნა, რაღაცა ვიფიქრეთ გაგრძელებაც მოყვებოდა და ვინაიდან ეს ვინც ის როლა ის ბიჭი ჩვენი მიმართულებით გამოიქცა აქეთკენ მოლოდინი გქონდა რომ მოსდევდნენ და მაგიდის ქუჩა და შევძვერეთ ყველანი რომ გარბოდა იარაღი აღარ უჩანდა მაგრამ ისეთი გარბოდა რომ ყველა თამთელი ქუჩა გაჩერდა ამ სროლისგან იმიტომ რომ გაგრძელდა ეს შვიდი სროლა სავარაუდო დამნაშავე ჯერჯერობით არ არის დაკავებული მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები ამ შემთხვევას ყავს არაერთი თვითმხილველი მათ შორის ის ადამიანები რომლებიც იმყოფებოდნენ რესტორანში შემთხვევის მომენტში ასევე რესტორნის თანამშრომლები რომლებიც უკვე არიან გამომძიებლების მხრიდან გამოკითხულები ასევე შემთხვევასთან დაკავშირებით ამ ქუჩაზე არის არაერთი კვების ობიექტი არაერთი სათვალთვალო ვიდეო კამერის ჩანაწერები რომლებიც სამართალდამცველებს უკვე ამოღებული აქვთ ერთი დაჭრილი თუ ორი? ვარკოთ და როგორც კი მეცოდინება გეთქვით მე. ჯერჯერობით არის ერთი დაჭრილი.
დაჭრილი პიროვნება 26 წლის გუგა ფირცხალავარის გადაყვანილი ხეჩინაშვილის სახელობის კლინიკაში, სადაც მას უტარდება შესაბამისი სამედიცინო დახმარება, შესაბამისი გამოკვლევები. ამ საქმესთან შემთხვევასთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ უკვე დაიწყო გამოძიება, უწყება მოკვლევას აწარმოებს ორი მუხლით, ეს არის განზრახ მკვლელობის მცდელობა და ასევე იარაღის უკანონო შეძენა შენახვატარება. მადლობა მოსეს უზამომხდარის როლის შესახებ ახალი ცნობები თამარ თათარაშვილმა გაგვაცნო. რა დროშა უნდა ფრიალებდეს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს თბილისის ცენტრში ოპოზიციამ პროტესტის ახალი მიზეზი იპოვა. რატომ არ არის პარლამენტის შენობაზე ევროკავშირის დროშა? ეს ფაქტი ოპოზიციისთვის პროდასალური კურსის გადახვევაა. მართველი პარტია კი ოპონენტებს მეხსიერებას უწუნებს და ახსენებს, რომ დამოუკიდებლობის დღე ყოველ წელს ახალი თემატიკით აღინიშნება. მხოლოდ ერთხელ, ისიც 2022 წელს ევროკავშირში განაცხადის შეტანის დროს იყო პარლამენტზე ევროგაერთიანების სიმბოლიკა გამოფენილი. წელს კი 26 მაისის სლოგანი „თავისუფლების სიყვარული“, ამიტომ აქცენტი ეროვნულ დროშებზე კეთდება. დროშა ვერ დაკიდეს, ასე ჟღერს მორიგი პრეტენზია ოპოზიციის, რომელიც ევროკავშირის სიმბოლიკის გამოფენას ითხოვს. ხელისუფლება კი ნაციონალურ მოძრაობას 26 მაისის საკუთარ სიმბოლოს, მეტროს სახურავთან აღმოჩენილ გვამებს ახსენებს. მოკლედ, ვერც ქვეყნის მთავარ დღესასწაულზე ხდება შესაძლებელი ერთიანობა. შოთა ფალავანდიშვილი საუბრებს დროშების მიზეზით დაწყებულ ახალ კონფლიქტზე. კრიტიკას, რომელიც მოჰყვა პარლამენტის შენობის წინ გაკეთებულ საზეიმო მორთულობას, დღეს მართველი გუნდის წარმომადგენლებმა სპეკულაციური უწოდეს და განმარტეს, რომ ყოველწლიურად 26 მაისთან დაკავშირებით ღონისძიების თემატიკიდან გამომდინარე ხდება საზეიმო მორთულობისა და კონცეფციის შემუშავება და სწორედ ამის შედეგია ის მორთულობა, რომელიც დღეს არის პარლამენტის წინ. მართველი გუნდის წევრებმა დღეს ყოფილ სახელისუფლებო პარტიის წარმომადგენლებს 2011 წლის 26 მაისით შეახსენეს და თქვეს, რომ არ აქვს ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების დროს მომუშავე პერსონებს მორალური უფლება იმის, რომ გააპროტესტოს თუნდაც საზეიმო ღონისძიებების დღის წესრიგი. კიდევ ერთი მორიგი, მე ვიტყოდი, ანტისახელმწიფოებრივი სპეკულაცია. 26 მაისი არის ეროვნული დამოუკიდებლობის დღე, რომლის ერთადერთი, ასე ვთქვათ, სუბიექტი არის ქართული სახელმწიფო და მისი დამოუკიდებლობა. მართველი პარტიის თავმჯდომარემ დამოუკიდებლობის დღის საზეიმო გაფორმებასთან დაკავშირებით ოპონენტების კრიტიკას უპასუხა. საუბარია პარლამენტის წინ გამოკრულ ბანერებზე, რომელიც ოპოზიციამ ევროკავშირის სიმბოლიკის არ გამოყენების გამო ქვეყნის საგარეო კურსის ცვლილებად გამოაცხადა. მართველ გუნდში ამბობენ, რომ ეროვნულ დღესასწაულზე ცენტრალური ქუჩის მორთულობა წლის თემატიკის მიხედვით იცვლება. წელს კი დეკორაციები თავისუფლების თემას ეძღვნება. ფაშიზმი დემოკრატიის სახელით ასიაფასებენ სახელისუფლებო პარტიის ლიდერები ოპოზიციის რიტორიკას და ამბობენ, რომ კამპანიის მიზანი ეროვნული დღესასწაულის ჩაშლაა. 26 მაისი არის სწორედ ის დღე, რომელიც თავიდან ბოლომდე უნდა იყოს აგებული ეროვნულ სიმბოლიკაზე. ერთადერთი გამონაკლისი იყო შარშანდელი წელი, რაც უკავშირდებოდა იმას, რომ ჩვენ ერთი თვით ადრე შევიტანეთ განაცხადი კანდიდატის სტატუსზე. ეს იყო ერთადერთი გამონაკლისი, არც მანამდე წინა ხელისუფლების დროს, არც მომდევნო წლებში არასდროს სხვა ელემენტი არ იყო ჩართული ამ შესაბამისი დღის გაფორმებაში. რატომ? იმიტომ რომ 26 მაისი არის ერთადერთი რამის დღე, ეს არის ჩვენი ეროვნული სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის დღე. წელს საქართველოს დამოუკიდებლობის სიმბოლო და მთავარი ატრიბუტი საქართველოს დროშა გამოსახული, შაშანი ევროპისკენ იყო სლოგანი და ევროპის დროშა იყო გამოსახული და ასე იცვლება სულ დეკორაციები. ამაზე უნდა აგონ მათ კამპანია. როცა მაგალითად ერთი კვირის წინ ევროპის დღეები გამართა თბილისში, პრემიერის გამოსვლა იყო, მივდიოდით, ხალხი დადიოდა, მოსახლეობა და ხელისუფლება ერთად იყო, აღნიშნავდა ევროპის დღეებს და ოპოზიციიდან ამ რადიკალებიდან და მომავლებიდან არავინ არ მოგვეკარა და ახლა რაღაც კამპანიას ავაგებდა შაშალის დავალებები რეგიონებში, რომ მარტივი მანიპულაციებით გადაფარონ რამენად დამოუკიდებლობის დღე. ასე რატომ აღიზიანებთ საქართველოს დროშა, საქართველოს დამოუკიდებლობა, ეროვნულობაზე ლაპარაკი და დეკორაციად შესაბამისი ვერ წარმომიდგენიათ? 26 მაისის დეკორაციებთან დაკავშირებით დღეს განმარტება მთავრობის ადმინისტრაციამ და ღონისძიების ორგანიზატორებმაც გააკეთეს. ევროპისკენ, მე რუსთაველის ქვეყანა ვარ, დამოუკიდებლობის 100 წელი. ეს იმ გზავნილების არასრული ჩამონათვალია, რომლის მიხედვითაც თავარი გამზირის მორთულობა ყოველწლიურად იცვლება. ორგანიზატორების თქმით, წელს ღონისძიების თემატიკა სლოგანის „თავისუფლების სიყვარულით“ მიხედვით მოეწყო. ყოველ წელიწადს აქვს დამატებითი თემა. ჩვენ იყო წელი, როდესაც აღნიშნავდით შოთა რუსთაველის 850 წლის იუბილეს და მაშინ არ
tu Eurocaușiris droșa, sacartolos droșat chiar, o cam penili, ținet celi gahudat tema, europisk en rogesat, canet schadika, etta, soret candidat obazera, ceheba, levandel cels, radgan guacus tema, tausupleba, de tausuplebi siguarulit, sacartolos damuk, de bloba sahunișnaut, imare ceule premierul, nuli simbolic, itromlicat, sau stradgamoi hura, baragot, de dacalochia, se ve municipalitate. Მიუხედავად განმარტებების ამ მწვავე კრიტიკული რიტორიკა დღეს ოპოზიციას არ შეუცვლია, თუმცა 2022 წლის გარდა კიდევ რომელ წელს იყო ევროგაერთიანების სიმბოლიკა დამოუკიდებლობის დღის ბანერებზე, ამ კითხვაზე პასუხი ვერავინ გასცა. ხელისუფლების ოპონენტები საკანონმდებლო ორგანოს ფასადის წლევანდელ მორთულობას ქვეყნის საგარეო ვექტორის ცვლილება დაღიქვამენ. Anti europul campania se cevia, rom isini sabotajireben Eurocaușiris status da eseti detalebi ari gamovlineba da gzavnilebi rogor chveni partnerobistvis aseve kvernis shignit. Eurocaușiris drosha ar aris gamopenili tavar gamzirze damoukidevlobis dgis aghnishvis dros rom kveqanashi romelis erodeba kandidatis status. Qovelcilurat iqo ariqo me vitsi rom Șașani iqo. Șașani? Საქართველოს მოსახლეობის და საქართველოს სახელმწიფოს არჩევანი და თემატიკა განსაკუთრებით დამოუკიდებლობის დღესთან მიმართებით არ იცვლება უკვე ათეულობით წლებია და ეს ნიშნავს იმას, რომ ევროპული არჩევანი გამყარებული ათწლეულობის განმავლობაში. Speculațiile de sazogadoare biscuznobe bit manipulireba, da inahes oponente biscans hadebebebși, helisuple bit sarumadgenleba, matit mit colectivul naționalul mozraobas, romel mat, orietas tertmeticlis, od deux mais, rustavelis gamzirze, sisklis guramuatsko, sazaimohonizie bebebis criticis, moraluri uplebatski argaacinia. Martolit zalis sarumadgenlebi, ambobenrom, kveknis eurointegrațiara, simbolul ebit aramet, od snebis helisuple bis mier, constituția și gachete buliciana teritarii zdatsului. Esaris morigi speculații. Morigi speculațiile, da. Ceaule brevise binzure, rasați cadrul oven, în concretul Adamianebi. Se ghipiru, el era mindaut cu a. O să dai mai se are sacartelos da muchi de blubis de. Cveni cu etnis da muchi de blubis de ea, dar schadia unde ai fost cartul lui groșe. Speculațiile, bine, astăzi cu smis, are să trici de angamuți o elita, nu cu amenamene, sa hasiete, trump, o rog, și da, inahon, negativi, anice, bun, scandal, imitom rom, როგორც ბატონმა კივით არ გამაძემ თქვა, მათი ემბლემა უკვე არის უბრალოდ ტრიპაჩობა და ტრიპაჩული აქციები და რა კი ვერ გადააყირავეს მთავრობა, ახლა უკვე დიზაინერების კრიტიკით არიან დაკავებული. ახმების დამკვიდრებას ცდილობენ და რასაკვირველია ფაქტებს ნაკლებად აქცევენ ყურადღებას, ევროპულია ყველაფერი, რასაც ვაკეთებთ და იმ პერიოდში, როდესაც ალუმათ აქლებდნენ ევროპულ დროშას, Rustavelis prospektidan sisxlis sunizlis gavakret 2012 წლიდან ვრეცხავთ და ვერ ჩავაბარეთ ბნელ ისტორიას ეს საშინელი დღეები. Ნაცახის ხლის კალო დაატრიალეს. ეროვნულ დღესასწაულზე გამოყენებულ სიმბოლიკაზე დღეს პარლამენტის თავმჯდომარემაც ისაუბრა. შალვა პაპუაშვილი ოპონენტებს ეროვნული დროშის მიმართ მიუღებლობაში ადანაშაულებს და ამბობს, რომ საზეიმო მორთულობის ქვეყნის საგარეო პრიორიტეტებთან დაკავშირება მიზანმიმართული სიცრუეა. პარლამენტის სპიკერმა ოპოზიციას დღეს ისიც შეახსენა, რომ ევროკავშირის დროშა როგორც პარლამენტის, ისე ყველა სამთავრობო შენობის წინ არის აღმართული. საქართველოს პარლამენტის წინ აღმართული არის ორი დროშა. Საქართველოს ეროვნული დროშა და ევროკავშირის დროშა. Თუ კი ვინმე ეძებს დროშას, თვალები გაახიბოს და დაინახავს ამ დროშას. Რაც შეეხება დეკორაციებს, დეკორაციები არის თემატური ყოველ წელს და ყოველ წელს შეესაბამება შესაბამის თემატიკას. Თუ კი ვინმე ელეთმელეთი ემართება ქართული დროშის დანახვაზე, დაждდეს სახში და 7-ს ნიშნავს სახში და 26 მაისს საერთოდ უნდა გამოვა ქუჩაში. 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის 32 წლისთავს აღნიშნავს. წელს საზეიმო ღონისძიებების მთავარი გზავნილი თავისუფლების სიყვარულით იქნება. 26 მაისის მნიშვნელობასთან დაკავშირებით და იმასთან დაკავშირებით, რომ რა მნიშვნელოვანია, როდესაც გეოპოლიტიკური გამოწვევების ფონზე ქვეყანა მშვიდობიან გარემოს ინარჩუნებს, დღეს დამატებითი კომენტარი პარტია ქართული ოცნების აღმასრულებელმა მდივანმა გააკეთა მამუკა მდინარაძემ. ვისაუბრა ქვეყანაში მშვიდობის მნიშვნელობაზე, იმ ნაბიჯებზე, რომელსაც სახელისუფლებო პარტია დგამს სტაბილურობის შესანარჩუნებლად და კიდევ ერთხელ თქვა, რომ განვითარება და ევროპული პერსპექტივა პირდაპირ არის დაკავშირებული საქართველოში მშვიდობიან პოლიტიკასთან და ამავდროულად ეკონომიკურ განვითარებასთან. არსებობს რაღაც საკითხები, რომელიც შეიძლება ჩვენთვის იყოს ცნობილი და რომელზეც ესე ღიად
ჩვენ საზოგადოების წინაშე არ დაველულ აპარაკებთ, იმიტომ რომ ჩვენ ყველაფრის მიუხედავად ურთულდებით ჩვენს მეგობრებს, მათთან ურთიერთობებს, რომ არ დააზიანდეს ქვეყნის პერსპექტივები. ერთი მხრივ ქვეყნის სუვერენიტეტი, დამოუკიდებლობა, ეროვნული საკითხები და მეორე მხრივ მისი ხვალინდელი დღე და ევროპული მომავალი. თავის დროზე თქვენ თუ გახსოვთ, ჩვენ თავი შევიკავეთ იმ ამბების გახმოვანებისგან, რაზეც მაგალითად ხალხის ძალა საუბრობდა და ერთადერთი წინააღმდეგობა ჩვენ შორის, ერთადერთი, სხვა წინააღმდეგობა ნამდვილად არ იყო. იყო ის ამ საკითხებზე გველაპარაკა თუ არ უნდა გველაპარაკა. მათ გადაწყვიტეს, რომ უფრო მეტის თქმა საჭირო. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ამის გარეშეც გავივლიდით და არ დაუზიანდებოდით ისე, რომ თქვა რაღაც სერიოზული საფრთხე შექმნოდა ჩვენს ქვეყანას. ჩვენ ამას ვახერხებთ დღეს. ჩვენ გვაქვს დღეს ქვეყანაში მშვიდობა, რომელიც თავისუფლად შეიძლება ითქვას ზოგიერთ ომზე რთული გადასატანია, განსაკუთრებით გუნდის ლიდერებისთვის, თუმცა ამას არავის ვაკოდრით, იმიტომ რომ ამ ყველაფერს ჩვენ ჩვენი სამშობლოს ვსვამთ. თავისუფლების სიყვარულით, ამ სლოგანითა და გზავნილით ხვალ საქართველო დამოუკიდებლობის აღდგენის 32 წლისთავს იზეიმებს. მადლობა შოთა ფალავანდიშვილმა განმარტა, რატომ არ არის წელს რუსთაველის გამზირზე გამოფენილი ევროკავშირის დროშა. 32 წლის ქართული ჯარი დამოუკიდებლობის აღდგენიდან 32 წელს ქვეყნის და ხალხის წინაშე სამხედრო ფიც კიდევ ერთხელ დადებს. საქართველოს დაცვის პირობას რეკრუტები ტრადიციულად თბილისში თავისუფლების მოედანზე და კიდევ 10 რეგიონში გასცემენ. მათ შორის არის მოწამეთა მონასტერი, ლაშარის ჯვარი, ხერთვისის ციხე და ერეკლე მეორე სასახლე. ამის შემდეგ ქვეყნის მთავარ მოედანზე ერთმანეთის მიყოლებით ჩაივლის თავდაცვის ძალების სხვადასხვა დანაყოფი. თავისუფლების მოედანზე ევროპელ და ამერიკელ ინსტრუქტორებთან ერთად იქნება ნატოს სწრაფი რეაგირება. სამხედრო კომპონენტი თბილისის, თელავის, ქუთაისის და ბათუმის თავზე სამხედრო ავიაციის გადაფრენით დასრულდება. საქართველოს დროშის ფერებში ბოლს მოდერნიზებული სუ-25-ები გაუშვებენ. დამოუკიდებლობის დღეს ქალაქების თავზე მი-24-ისა და იროკეზის ტიპის ვერტფრენებიც გადაიფრენენ. გარდა ამისა, სამხედრო ტექნიკის გამოფენაზე გამოვა საქართველოში წარმოებული დიდგორის რამდენიმე მოდიფიკაცია და ფრანგული ჰაერ საწინამძღვრო თავდაცვის სისტემა. სამხედრო ტექნიკა საქართველოს სხვადასხვა ქალაქში დღის ბოლომდე იქნება გამოფენილი. თავისუფლების მოედნიდან პირდაპირ უწყვეთ ეთერს რუსთავი ორი დილის 10 საათიდან შემოგთავაზებთ. მე საქართველოს მოქალაქე შევდივარ სამხედრო სამსახურში. საქართველოს წინაშე მხედრული ვალის მოხდა. წინაპართა ტრადიციების გაგრძელება, დისციპლინის, სამხედრო საიდუმლოების და მეთაურის ბრძანების დაცვა, დგომა საქართველოს სადარაჯოზე და ბრძოლა სისხლის ბოლო წვეთამდე მტერზე გამარჯვებისათვის. ფიცის ამ ტექსტში ყველა ძირითადი ვალდებულება და ღირებულებაა თავმოყრილი, რომელთა დაცვას ეს რეკრუტები უკვე ხვალიდან ცხოვრების წესად გაიხდიან. საწყისი მომზადება უკვე გაიარეს. სამხედრო სამსახურში ჩადგომამდე მხოლოდ სიმბოლური და ემოციური ღონისძიება რჩება, რომელიც ქვეყნის დამოუკიდებლობის დღეს ემთხვევა. თითოეულ ჩვენთაგანი, ჩემი თანამებრძოლები და მე მოსულები ვართ აქ იმისთვის და ვიმყოფებით თავდაცვის ძალებში იმისთვის, რომ ღირსეულად ვემსახუროთ ჩვენს სამშობლოს. შემდეგში უკვე ჩვენი ოჯახებისთვის და ყველა იმ ადამიანისთვის, რომელსაც ეს ქვეყანა უყვარს და ამ ქვეყანაში ცხოვრობს. რეკრუტები ხვალინდელ ღონისძიებაზე ყურადღების ეპიცენტრში იქნებიან, თუმცა არა მხოლოდ თბილისში. ფიცის დადების ცერემონია ერთმანეთის პარალელურად ქვეყნის 10 რეგიონში ჩატარდება. საზეიმო პატაკს პირდაპირი ტრანსლაციის მეშვეობით თავისუფლების მოედანზე საქართველოს თავდაცვის ძალების მეთაური გენერალ-მაიორი გიორგი მათიაშვილი ჩაიბარებს. მე რამდენი წელია ვაკეთებთ და ბევრი ადგილი, აი მართლა საოცარი ადგილებში გვაქვს დადებული ფიცი. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე ამაღელვებელი ყოველთვის თავად რეკრუტების მიერ ფიცის დადება არის, იმიტომ რომ ეს არის აი ესეთი გულწრფელი, ამაღელვებელი და რაღაცა ჩემთვის რაღაც ესეთი მისტიური მომენტია, როდესაც ჩვენი რეკრუტები ხდებიან საქართველოს ჯარისკაცები. რეკრუტების გარდა დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ საზეიმო ღონისძიებაში თავდაცვის ძალების სხვადასხვა დანაყოფები მიიღებენ მონაწილეობას. მოედანზე კოლოფებად განთავსდებიან იუნკერები, ეროვნული გვარდიის, ავიაციის, საარტილერიო, ქვეითი ბრიგადების, სპეციალური ოპერაციებისა და ნატოს სწრაფი რეაგირების ასეულები ევროპელ და ამერიკელ ინსტრუქტორებთან ერთად. აქვე იქნება განთავსებული დელტას მიერ წარმოებული ჯავშან მანქანა.
ქარხანები, ქართული და უცხოური წარმოების სამხედრო ტექნიკა, მათ შორის საევაკუაციო, სადაზვერვო და საარტილერიო სპეცტექნიკა. Დასკვნით ნაწილში გადაიფრენენ ახლად მოდერნიზებული ვერტმფრენები, მოიერიშეები და ავიაგამანადგურებლები, რომლებიც ცაზე საქართველოს დროშის ფერებს დატოვებენ. წარმოდგენილი იქნება თავისუფლების მოედანზე 14 კოლოფი სხვადასხვა ქვედანაყოფებიდან წარმოდგენილი იქნება ქართული წარმოებისა და უცხოური წარმოების ჯავშან ტექნიკა, საარტილერიო ტექნიკა. გადაიფრენს ჩვენი ავიაცია ახალ მოდერნიზებული. საქართველოს 10 რეგიონში ფიცდადებენ ახალი ჯარისკაცები, რეკრუტები და შეუერთებიან თავდაცვის ძალებს. ჩვენთვის სამხედროებისთვის ეს განსაკუთრებული დღეა დამოუკიდებლობის დღე, რადგანაც ჩვენი უპირველესი ამოცანა არის საქართველოს დამოუკიდებლობის დაცვა. საზეიმო მოწყობის და ფიცის დადების შემდეგ დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიების სამხედრო კომპონენტი ჰიმნის შესრულებით და საქართველოს ეროვნული დროშის აღმართვით დასრულდება. Თბილისში თავისუფლების მოედანზე და ქვეყნის სხვა ქალაქებში საღამომდე იქნება განთავსებული სამხედრო ტექნიკა და ჯარისკაცის აღჭურვილობა, რომლის დათვალიერება ნებისმიერ მსურველს შეეძლო. საქართველოს საპატრიარქო განმარტავს, რომ მეუფე ნიკოლოზის მოსკოვში ჩასვლა კერძო ვიზიტია და ის არ წარმოადგენს საპატრიარქო. საპატრიარქოში აცხადებენ, რომ ფაქტის შესახებ გავრცელებული ფოტოებიდან შეიტყვეს. ახალქალაქის კუმურდოსა და კარის მიტროპოლიტი ნიკოლოზი მოსკოვში 24 მაისს ჩავიდა და ახლაც იქაა. მოსკოვის მაცხოვრის ტაძარში რუსეთის პატრიარქმა კირილემ საღვთო ლიტურგია აღავლინა, რომელსაც სასულიერო პირები რამდენიმე ქვეყნის ეკლესიიდან დაესწრნენ. რუსეთის საპატრიარქო წერს, რომ მათი სტუმრები ანტიოქიის, საქართველოს, სერბეთის, ჩეხეთისა და სლოვაკეთის საპატრიარქოებიდან ყავთ. ახალქალაქის კუმურდოს და კარის მიტროპოლიტის ვიზიტი შეაფასა მართლმა პარტიამ. საპარლამენტო უმრავლესობისთვის მეუფე ნიკოლოზის მოსკოვში ჩასვლა უცნაურია. ჩემი ვიზიტი მოსკოვში დიდი ხნის ადრე იყო დაგეგმილი. ქვეყნიდან გასვლა და ჩამოსვლა შეთანხმებული მქონდა პატრიარქთან, მაგრამ ისას ბოლო მოვლენები რაც განვითარდა, ეს არ მქონდა შეთანხმებული. ანუ მე რო ჩამოვედი მოსკოვში, მე მივიღე გადაწყვეტილება შემომთავაზეს წირვაზე დასრულებისა, მე არ უთხარი უარი და გავაფრთხილე კიდევაც რუსეთის საპატრიარქო, რომ მე პატრიარქთან ამის შეთანხმებას ვერ მოვასწრებდი, მათ ეს იცოდნენ და მე როგორც პირადად მივიღე მონაწილეობა, დელეგაცია არ არის ჩამოსული, მე მარწავარ ჩამოსული. თავადაც განაცხადა ინტერვიუში, რომ მან შეათანხა მოსკოვში წასვლა და მოსკოვში მეუფეს ოჯახის წევრები ყავს და დიდი საახლობლო ყავს და ბოლო პერიოდში არაერთხელ ყოფილა. თუმცა გავრცელებული ინფორმაცია, რომ ოფიციალური ვიზიტით საქართველოდან საპატრიარქო მიავლინა მეუფე ნიკოლოზი მსახურებაზე, ეს არ არის სიმართლე. ასეთი უცნაურობები, როგორც მინიმუმ ხშირად გვაქვს ხოლმე ჩვენ, ასე ვთქვათ, საინფორმაციო ველზე და მე რომ გადის რაღაცა ახსნები აქვს ხოლმე, თუმცა აჩქარები კომენტარისგან თავშევიდა. ხაზს გაუსვამ იმას, რომ მინიმუმ უცნაურია ის ადამიანი, რომელიც არის, რომელიც შედის ძალიან ხშირად მიხეილ სააკაშვილთან, ეხლა აღმოჩნდა რუსეთში და რუსეთის საპატრიარქოს ხელმძღვანელთან ანგელოზის დღეს, როგორც მე განგავიკინე საოცრად, თუმცა სხვა კომენტარს ვერ გავაკეთებ. ამას ალბათ გარკვეული ახსნა ექნება. უცნაურობა იმაში მდგომარეობს, რომ წარმოდგენა თუ არა აქვს საპატრიარქოს მოსკოვთან დაკავშირებით, ეს არ არის მარტივი ამბავი. პრიგოჟინმა დაპირება შეასრულა ვაგნერი უკანი ხელს და ბახმუტს ტოვებს. პუტინის დაქირავებული არმია, რომელსაც მისი პირადი მზარეული მეთაურობს, აღიარებს, რომ უკრაინელების შეტევებს ვეღარ უძლებს. რუსეთის პოზიციები ბახმუტში ახლა რეგულარულმა არმიამ უნდა გადაიბაროს. მოსკოვს ბახმუტის გარდა პრობლემები აქვს საკუთარ ტერიტორიაზეც. რუსი მოხალისეები დაკომპლექტებული ჯგუფი ბელგოროდში ისევ შევიდა. შავ ზღვაში კი უკრაინული წყაროების მიხედვით დრონები რუსეთის სადაზვერო გემს ივან ხურს უტევს. უკრაინელებმა გერმანული გეპარდებით კიევისა და სხვა ქალაქების თავზე ათობით ირანული დრონი შაჰიდიც ჩამოაგდეს. თავის მხრივ რუსეთის საკუთარი ბირთვული არსენალის თავის ერთადერთ მოკავშირესთან ლუკაშენკოსთან გადატანას ცდილობს. რუსეთის თავდაცვის მინისტრი მინსკში სპეციალური მისიით ჩაფრინდა. შოიგუს პირობა ასეთია: ბელარუსის ტერიტორიიდან ბირთვული იარაღის გამოყენების უფლება მხოლოდ მოსკოვს ექნება. თავად ლუკაშენკო კი ირწმუნება, რომ რუსეთის ტაქტიკური ბირთვული იარაღი უკვე ბელარუსშია.
Rusetis mohali se obrima corpus ma, clause uzlebeli șezlo, i se sam șoblo șivart. Ucuemeram de ne, ce mu divart rusetis teritoria se, stroli tușe dacă pe bizgareșem, tavarisarom, zoli salim, telcoe anas moedos. Putinis regimis signalam de gaertiane buma, mebzolebma video belgorodis ochis opel glotovoși ciacare, smasem de krat schola se gonarom ucrainis teritoria se da brunnenda, activo bas agarap irebnen. Șturmi sa ahali gegma arawinico, da minișne bard, jurnaliste ptangau ketebiat, mohali se obrivi corpusis dat, au isupleba ruset sarmu madgen lebma mediistui sau ele pres conferenția Gushin Sagamos, ucrainis teritoria ze dabrune bishem de gamartes. Ceni tehnicis nacili, mă uipoved Bahmut sa da sva regione bishi, ischeli dan hel și gada dioda, ceaușan mancane bishedzena, șe sa zlebeli așa o bazarzeț, rat ce eheba danaklis, haus mholodori daceri, lim subukat, tahupule biararian, ceni țarma te vas miwahciet, kada vedit Rusetis teritoriaze, va zarmuet sadaz verbo samușao, mă uipoved kide upro meti tehnica, da șe iarage, badarac tavaria, soț hlebi da obrundit. Aranakleb nișnolovani detalii sa arom, bevrita na muazre ševidzinet, eșcueni sakmian obizum tavre siamo zana. Kremlis regimis dapirispirebulma mebzolebma tkves rom operatsia gagzeldeba. Mtavari matit kmitisa arom agresor zalas cinaagmdegobis gacevis resursi agar gaachnia. Panicurat dar adecvaturat ikceodnen. Organizebuli cinaagmdegobis gacevam mkholod randomime saatis shemdeg daitskhes. Chveni operatsia belgorodshi shesula rom qopiliqo, amas autsiloblat daprkolobis gareshe sheuzlebdit. Davkolebis gareshe, moigeries okupantebis ghamish turmi ukrainelma samkhedroebmats, zalovani uchqebis informatsiit, chamogdebuli agresoris mier gashvebuli, 36-ve iranuli tsarmoebis upiloto sapreni aparati, matshoris randomime dedakhalakis tauze. Iranis mier agresori kveqnistvis dronebis gadatsema iqo Volodymyr Zelenskis sagamos traditsiuli mimartvis tsiritadi tema. Minda pirdapir mimarto iranel khalks, qvelas visats sheudzlia gavlena moakhtinos mtavrobis gadatsqotilebebze. Ratom ksurt iqot rusuli terrorist tanamonatsilebi, ratom khart boruti sakhelmtsipos mkhares. Psoplio khedavs amas. Da ras igebt tkuen Teheranshi, Shirazshi, an nebismier sva khalakshi. Samtsukharot kide upro did izolatsia samqarosgan da upro did problemebs. Ustuzhnym letakame. Problemebs armalavs rusetis tavdatsvis uzqeba. Saministroshi aghiares rom Bakhmuts srulad vera kontroleben. Khalakistvis bzolebi gzeldeba. Dasavletis sadazvervo samsakhurebis informatsiit rusets kolosaluri danakargi aks. Am fonze Bakhmuts tovebs Wagneris dajgupebats. Misi metauris tkmit ukrainelma samkhedroebma 10000-ze meti dakiravebuli mebzoli da msjavrdebuli moukles. 12000-amde ki mdzimet daqres. Donald Trump s-a samartlat și misiunea de a mista neagdecți ardegul sisclis samartle pentru brălze pasul xizgat se mamă moalitelis odzda xuti marti din Moutzers. Mahedeni s-a samartlat procese bizdatcheba orieta sosda odxitelis gaza puzegadat scutarat nicișnau simasrom. Americii scopul prezident s-a samartlat și siarul istoriet imperiu ci Moutzers rodeset șerte bolștate și candidat izgamu sau lenat partii isprai merebia. Șerte bolștate bisor mozda me xute prezident s-a cumestan dacă așteptă boli masala bizmesa me pirze gadat se matai grzala Donald Trump este inamdec sisclis samartlis საქმე 34 პუნქტით აღძრული და მას ბრალს 2016 წელს მიმდინარე საპრეზიდენტო კამპანიისას უკანონო ქმედებებში ზდებენ. Პარტიული პრაიმერების დროს სასამართლო პროცესების ჩანიშვნაში მოსამართლე ხუან მერჩანი პრობლემას ვერ ხედავს და აცხადებს, რომ ეს ტრამპს წინა საარჩევნო კამპანიაში ხელს არ შეუშლის. დავით ნიკურაძე ისაუბრებს რა პროცესები ელი შეერთებულ შტატებს და მის ერთ-ერთ მთავარ საპრეზიდენტო კანდიდატს საარჩევნო 2024 წელს. Documentabis გაყალბების შესახებ წაყენებული ბრალის საჯაროდ გაბათილებას და მთელი ამ ვითარების საარჩევნო კამპანიისთვის გამოყენებას ტრამპის სასამართლო პროცესის განახლებამდე ვერ მოახერხებს. Საქმე ის არის, რომ სასამართლომ მას გარკვეული მტკიცებულებების მესამე მხარისთვის გადაცემა უკრძალა, მათ შორის არის მედია და სოციალური ქსელები. Და ვიდრე ტრამპი ასეთ სიტუაციაშია, მისმა კონკურენტმა ფლორიდის გუბერნატორმა რონ დესანტისმა საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობის შესახებ ოფიციალურად განაცხადა. I am running for president. Ვაპირებ საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობას, რათა წინ გაუძღვედიდებული ამერიკის დაბრუნების პროცესს. ვიცით და საკუთარი თვალით ხედავთ, რომ ჩვენი ქვეყანა არასწორი მიმართულებით ვითარდება. სამხრეთ საზღვარი ჩამონგრეულია, ქვეყანაში ნარკოტიკები შემოედინება, კრიმინალის საფეთქები, ჩვენი ქალაქები დაცარიელდა. Მიუხედავად იმისა, რომ ტრამპი ამ დროისთვის რესპუბლიკური პარტიის ყველაზე რეალური საპრეზიდენტო კანდიდატია, ანალიტიკოსები არც დესანტისის როლს აკნინებენ. მართალია ის არ არის ქარიზმატული სპიკერი, თუმცა აქვს ის თვისებები, რაც დონალდ ტრამპს არ გააჩნია.
Oficialul განცხადებამდე de vnachet guvernator de Santis Isalis Hmevac Armoecina Tavi, Republicului Partiis, iset candidatat, Romulsa Ceudzlie Trumpis Mier, prezident obistros Armut Genili Trist, Esrigis Gagrzeleba, Oluguari Hasiatis Piradi, conflicte bis Hmauris Kamatista, Sishli Samartlis Braude bis Garșe. Rakutxitats DeSantis ცდილობს განსხვავებული გამოჩნდეს, არის ის, რომ წარმოადგინოს თავი უფრო მშვიდად, გაწონასწორებულად და შესაძლოა უფრო სერიოზულ პოლიტიკოსად, ვიდრე ტრამპია. ტრამპის ბევრი მხარდამჭერიც კი ზოგჯერ შეწუხებულია ეროვნულ სენაზე მისი დაუფიქრებლობით. Specialistii ar gămurui cuvântul Trumpis popularobis. Mi-au xedavat 600 de Republicuri partiașii iqos gândsta, mici alternativele candidat ism xarda săcere. Tăm vitere băși DeSantis cargi poziție biaux. Mi-am de seară unul campanii smartă. Șeudzlie de Floridis guvernatoris posti noiembrie meoret moigo. Am drum de dată stură bolat. Veravina bobstazia neb Trumps mici neacțiuni dătșe bolisis. Chiar să amartli săcme. Tu pierkit gâm carbs mici rogort. Chagrulii candidatis poziție bș. Pactiarom Bidenis xualaze. Dit concurentat chiar jurobiti sevdo. Donald Trump is ceva. Madlova David Nicuradze saubrobda Trumpis cinavdek mimdinare kidev ert sasamartlo procese. Caucasiasa da Centralul Aziei, NATO-s generalul mdivnis Armadgelis Javier Colominas viziti sakartveloshi dges agareo sakmeta ministritan shekhvedrit dasrulda. Vizitis pirvel dges ki Stoltenbergis tsarmadgenelma shekhvedrebi ministris moadgiles tan parlamentis tavzemaresan tavdatsvis ministan prezidenttan da opozitsiis tsarmadgelebtan gamarta. Tavrobis administratsiashi dges ganmartes rom premier ministrisa da Javier Colominas shekhvedra Irakli Gharibashvilis Katarshi vizitis gamo ver shedga. Tavrobis metauri NATO-s generalul mdivas pirada zustad erti tvis 25 aprilie, Brusselsi șefta. Cartul iot ne bise aspenzise organizația municipalitatea Smeri Rostov Magrakhvelidze ხელმძღვანელებს ადგილობრივი organizației თავმჯდომარე და ბიუროს წევრები კონფერენციაზე აირჩიეს. Მონაწილეებს სიტყვით მიმართეს ქართული ოცნების თავმჯდომარემ გენერალურ მამდივანმა და აღმასრულებელ მამდივანმა. დღესვე თავმჯდომარეები და ბიუროს წევრები აირჩიეს ახალქალაქსა და ნინოწმინდაშიც. Ქართული ოცნების ლიდერები აცხადებენ, რომ ადგილობრივ მოსახლეობასთან აქტიური კომუნიკაცია გრძელდება, სადაც გარდა იმისა, რომ ხდება ადგილობრივი ორგანიზაციების თავმჯდომარეების და ბიუროს წევრების არჩევა, ასევე საუბარია არსებულ გამო წოებსა და საომავლო გეგმებზე. Ქართული ოცნება მსგავსი შინაარსის შეხვედრებს მთელი საქართველოს მასშტაბით გამართავს. Ძალიან მნიშვნელოვანია აღნიშნული შეხვედრები, გარდა იმისა, რომ ვირჩევთ პარტიის თავმჯდომარეებს, ბიუროს წევრებს, ადგილობრივ მოსახლეობასთან ხდება კომუნიკაცია, ვისმენთ მათ მოსაზრებებს სხვადასხვა საკითხებზე, საუბრობთ დღევანდელ გამოწვევებზე, პრობლემებზე, საომავლო გეგმებზე და როგორც გითხარით, ეს შეხვედრები გაგრძელდება მთელი საქართველოს მასშტაბით. Titul raionului, titul calacului, titul raionul centrului, ar ისხომა ძალიან სასიამოვნო შეხვედრები, როგორც დღეს აღერ ასპინძაში, და დამატებითი სტიმულია თითოეული ჩვენგანისათვის მარცი მხრიდან მოსმენილი მხარდაჭერა, სიმყარე, რაც მათ აქვთ თავიანთი პოზიციიდან, სწორი ქართული ეროვნული პოზიციიდან გამომდინარე, და ტარდება ამ ყველაფრის ფონზე კონფერენციები, სადაც ვირჩევთ ხოლმე პარტიის თავმჯდომარეებს, რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელებს და ბიუროს წევრებს. Ამ შემთხვევაშიც ასე მოხდა და თითოეულ მათგანს უსურებ ბევრ წარმატებას. Da, glau, halindeli, zeimișe, sereb, hal, da, mă ucide, blobis, drism, tavari, maspinzeli, rustaveli, zgamziri, kneba. Mokala, keps, romna, bitos, de uksi, mai si, sahsaniš, nad kohnisim, tavar, kuča, zemulie, nare, erti, ronici, e bailo, debat. Mačorisi, kneba, guinis, kutresa, da, somelijebi, masterklase, pšat, arabenda, alkohol, rusa, smelebit, mokala, keps, elektronuli, muziki, sponze, gau, maspinzel, debija. Organizatore, mai izrune, stumre, biskoje, baze, sada, mokala, keps, hoare, sha, sam, zare, los, da, gemo, ne, visa, šuale, be, kneba, rustaveli, zgamziri, zemisulebs, kartuli, mecarme, vis, produkcija. Aviatorების მიერ დაპროექტებული საჰაერო ხომალდი და საბავშვო სივრცეებიც დახვდებათ. Პატარებისთვის სპეციალურად კბილეულის კუთხეები და გიგანტური გასაფერადებელი მოეწყო. Slogani თავისუფლება და საქართველოს დროშის ფერებში გაფორმებული რუსთაველის გამზირი 105 წლის შემდეგ წელს დამოუკიდებლობის დღის სიმბოლოა. Დედაქალაქის მთავარ ქუჩაზე 26 მაისისთვის საგანგებოდ ემზადებიან. თითქმის ყველა კუთხეში ორგანიზატორები ბოლო დეტალებს ათანხმებენ. გასართობი კულტურული და შემეცნებითი სივრცეები ხვალ ყველა თაობის სტუმრისთვის იქნება გათვლილი.
Ღვინის კუთხე თავისუფლების მეტროს მიმდებარე ტერიტორიაზე მოეწყობა. მეღვინეები პროდუქციას გამოფენენ და ღვინის მოყვარულებს სხვადასხვა სახეობის სასმელით გაუმასპინძლდებიან. ჩატარდება სომელიების მასტერკლასები. სტუმრების განწყობაზე რეზო კიკნაძის ჯაზ ბენდი იზრუნებს და უკრავს დიჯეიც. ხვალ დილიდან ველოდებით სტუმრებს, ღვინის სივრცეში დახვდებათ მათ გამოფენა გაყიდვა მეღვინეების, მოეწყობა ბარი, სადაც იქნება ღვინის კოქტეილები, დიჯეი გვეყოლება, თაზოცხაკაია და მოსულ სტუმრებს პირდებით ძალიან კარგ გართობას. ასევე ჯაზი და ღვინო გვექნება. Stumrebi tradițiul kerdze vsec da agemovneben. Mostavli ahalgazrdobis sasakhlis mopirdapire mkhares, qvebis jihurebi ukve ganatavses. Რუსთაველის გამზირზე ყველაზე დიდი ტერიტორია პატარებისთვის იქნება გამოყოფილი. ბავშვებს ტკბილეულის სივრცეები, ფოტოგადაღების ზონები, ატრაქციონები და გიგანტური გასაფერადებელი დახვდებათ. უმცროსი თაობის სტუმრები ანიმატორებს და ზღაპრის გმირებს შეხვდებიან. ჩატარდება საბავშვო მასტერკლასები. Კიდევ ერთი ლოკაცია, რომელიც 26 მაის სტუმრებს შეკრებს, საქართველოს აეროპორტების გაერთიანების კუთხეა. ოპერისა და ბალეტის თეატრის წინ დამთვალიერებელი ქართველი ავიატორის მიერ დაპროექტებულ საჰაერო ხომალდს ნახავს. მოეწყობა პეტრე ოცხელის მღებავის ინტერაქტიული ინსტალაცია. სტუმრებს შესაძლებლობა ექნებათ სტენდზე გამოფენილი საავიაციო ფორმებით დაათვალიერონ. Ჩვენ ვზეიმობთ 100 წლის იუბილეს ქართული ავიაციის შესაბამისად. ჩვენს მიერ წარმოდგენილი ინსტალაციების და ატრაქციებიც იქნება ძირითადად ორიენტირებული იმასთან დაკავშირებით, თუ რა გზა გამოიარა ქართულმა ავიაციამ დღემდე. მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე ჩვენთვის საამაყო ინსტალაცია, რაც იქნება, არის საჰაერო ხომალდი, რომელიც პირველად არის სამოქალაქო საჰაერო ხომალდის როდესაც წარმოადგენთ. ეს არის ექსპერიმენტალური საფრენი აპარატი. Თავარ გამზირზე ადგილი პროექტ აწარმოეს საქართველოში ბენეფიციარებსაც დაეთმობათ. 150-ზე მეტი მეწარმე ხვალ სტუმრებს საკუთარი პროდუქციით გაუმასპინძლდება. წარმოდგენილი იქნება აწარმოეს საქართველოში ბენეფიციარები და ახლობით 150-მდე მეწარმე იქნება მსმაგლებში. იქნება გამოფენა და გაყიდვა, ასევე საკვების შეთავაზება სხვადასხვა ინტერესის მქონე პირებისათვის. ეს უკვე ტრადიციად იქცა ჩვენი მეწარმებისათვის, ასევე დამსწრე პირებისათვის, რომ ყოველ 26 მაისს ჩვენს აგენტო არის წარმოდგენილი. 26 მაისისთვის მზადების პროცესს დღეს ის მოქალაქეებიც აკვირდებოდნენ, რომლებიც ცენტრალურ გამზირზე სეირნობდნენ. ამბობენ, რომ საქართველოს ისტორიაში უმნიშვნელოვანესი თარიღის აღნიშვნა ღიარ სივრცეში და ასეთ გარემოში ბევრად მიმზიდველია. ტოს რუსთაველი გაფორმებული საქართველოს ეროვნული ფერებით ვაპირებთ აქ მოსვლას ჩემს დიშვილებთან ერთად და ძალიან მომწონს სეირნობაც მანქანების გარეშე რუსთაველზე. თავისუფლების დღეს უფრო ლამაზი იქნება ალბათ. რა თქმა უნდა, მისასამებელია და ძალიან სასიამოვნოა. მოსახლეობა მოდის ამის ანახავად, ღებულობს მაქსიმალურ სიამოვნებას და რა თქმა უნდა, ხა ჩვენ როცა საშუალება გვაქვს ამისი, ყოველთვის რაღაც ღონისძიება ემთხვევა ხოლმე აქედან გამომდინარე და ვცდილობთ ხოლმე მაქსიმალურად ჩვენც მივიღოთ მონაწილეობა. დედაქალაქის ცენტრალური გამზირი სტუმრებს ხვალ დილიდან უმასპინძლებს. მთელი დღის განმავლობაში რუსთაველის ქუჩაზე ყველა კუთხეში გასართობის შემეცნებითი სპორტული და კულტურული ღონისძიებები ჩატარდება. დღის ბოლოს დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნას გალა კონცერტი დაასრულებს. ქართველი მომღერლები სტუმრებისთვის რესპუბლიკის მოედანზე დამონტაჟებული სცენიდან იმღერებენ. მუსიკოსები გენერალურ რეპეტიციებს ამ დროს გადიან. და მოუკიდებლობის დღის აღნიშვნისთვის ემზადებიან რეგიონებიც. ქვეყნის 15 ქალაქში ყველა სახელმწიფო უწყებას საკუთარი კუთხე და ღონისძიება ექნება. ბათუმში მოქალაქეებს საპატრულო, სასაზღვრო და სამაშველო სამსახურის ტექნიკის დათვალიერების საშუალება ექნებათ. 26 მაისის ღონისძიებას მასპინძლობს ზუგდიდი და თელავიც. განსხვავებული ღონისძიებები დაიგეგმა ფოთში, ოზურგეთში, ქუთაისში, გორსა და მცხეთაშიც. თბილისთან ერთად 26 მაისის ღონისძიებას 15 ქალაქი უერთდება. დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან 105 წლის შემდეგ მნიშვნელოვან თარიღს ადგილობრივები და სტუმრები ზღვისპირა ქალაქში საზეიმოდ აღნიშნავენ. ღონისძიება ბათუმში ანბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე 14 საათიდან დაიწყება. წარმოდგენილი იქნება საპატრულო და სასაზღვრო პოლიციის დეპარტამენტის, საგანგებო სიტუაციების სამსახურის სპეცტექნიკის აღჭურვილობის გამოფენა. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური აქტიურად არის ჩართული დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებაში. ხვალისთვის ჩვენი სამსახურის მხრიდან წარმოდგენილი იქნება ადგილზე ბავშვებისთვის გასართობი ღონისძიებები, იქნება ხელოვნური საცოცი კედელი, იქნება დაბრკოლებათა ზოლი, სადაც ბავშვებს ექნებათ საშუალება ერთი დღით მოირგონ მეხანძრე მაშველის როლი. საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრი 112 მოზარდებს სპეციალურად მართვის შექმნილ თამაშებში მონაწილეობას თავაზობს, საიდანაც შეიტყობენ, თუ როგორ უნდა მოიხსნენ გადაუდებელ შემთხვევებში.
თავისუფლების სიყვარულით ამ სლოგანით დამოუკიდებლობის დღეს კიდევ ერთი საპორტო ქალაქი და ზღვისპირა კარიბჭე ფოთი უმასპინძლებს. Სხვადასხვა აქტივობები ცენტრალურ პარკში მდებარე კოშკურას საგამოფენო სივრცეში მოეწყობა. ხუთსართულიანი შენობა, რომელიც ნიკო ნიკოლაძის სახელს ატარებს, ადგილზე მისულ მოქალაქეებს საზოგადო მოღვაწის დამსახურებაზე მეტი ინფორმაციის მიღების შესაძლებლობას მისცემს. ღონისძიების ფარგლებში სპეციალური სივრცეც გამოიყოფა, სადაც მხატვრები და მოხალისეები 26 მაისის თემატიკის შესაბამისად კედელს მოხატავენ. 26 მაის დამოუკიდებლობის დღეს საქართველოს ორ ქალაქში, ზუგდიდსა და თელავში, სტუმრებს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია უმასპინძლებს. ზუგდიდის ბულვარში მოეწყობა სპეციალური სივრცეები საქართველოს სათავგადასავლო ტურისტული მარშრუტების შესახებ. შესაძლებელი იქნება მეგრული მრავალფეროვანი ტრადიციული და გათანამედროვებული კერძების დაგემოვნება. ცნობილი შეფმზარეულების მასტერკლასების ნახვა შესაძლებელი იქნება კახეთში. დამოუკიდებლობის დღეს ეპიცენტრი ერეკლე მეფის სახლ-მუზეუმი იქნება. მიმდებარე ტერიტორია თემატურად გაფორმებულია და გამოფენილია საქართველოს დროშები. ერეკლე მეფის სახლ-მუზეუმის მიმდებარე ტერიტორიაზე სტუმრებს შესაძლებლობა ექნებათ, რომ იხილონ გარკვეული გასართობი ზონები, ბავშვებს ველოდებით იქნება გასტრონომიული კუთხე. მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით 26 მაის დამოუკიდებლობის დღეს აღნიშნული მიჩნული ღონისძიებები ჩვენს რეგიონში სამ მუნიციპალიტეტში ტარდება. საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით და ადგილობრივი მუნიციპალიტეტის ჩართულობით თელავში გამართება დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი საზეიმო ღონისძიებები, რომელიც ყველა ასაკის სტუმარისთვის იქნება საინტერესო. აქტიური მზადება მიმდინარეობს საქართველოს დამოუკიდებლობის დღის აღსანიშნავად ოძურგეთში, ქუთაისსა და მცხეთაში. ღონისძიებაზე მისულ სტუმრებს სოფლის მეურნეობის სამინისტრო უმასპინძლებს. მცხეთაში ცენტრალურ მოედანზე მოეწყობა ქართული ღვინის სადეგუსტაციო კუთხე, კულინარიული შოუ, თავდაცვის ძალების სამხედრო ტექნიკის შეიარაღებისა და აღჭურვილობის გამოფენა. მოქალაქეებს შესაძლებლობა ექნებათ გაიცნონ ადგილობრივი მეწარმეების მიერ წარმოებულ პროდუქციას იმერეთსა და გურიაშიც. მცხეთაში ცენტრალურ მოედანზე მოსულ სტუმრებს 26 მაისს დახვდებათ ადგილობრივი მეწარმეების გამოფენა, ასევე მოეწყობა ღვინის სადეგუსტაციო კუთხე, გამართება კულინარიული მასტერკლასები, სადაც გათვალისწინებული იქნება მცხეთამთიანეთის რეგიონის კერძების თანამედროვე ვერსიების შექმნა. მაქსიმალურად მუშაობთ, რომ საზეიმო განწყობა შევქმნათ მოსულ სტუმრებს ქუთაისში მდიდარი კულტურული მემკვიდრეობით, მაგრამ ხვალ ასევე გამოვაჩენთ, რომ საკმაოდ მდიდარია ბიომრავალფეროვნებით, ბუნებრივი მემკვიდრეობით. შემეცნებითი და გასართობი სივრცეები, ადგილობრივ მეწარმეთა პროდუქციის გამოფენა გაყიდვა, პატარებისთვის სხვადასხვა გასართობი აქტივობები, ამ ყველაფრის ნახვა მესტიაში, სვეტის მოედანსა და ამბროლაურის ცენტრალურ პარკში იქნება შესაძლებელი. ორივე რეგიონში დამოუკიდებლობის დღეს სტუმრებს ინფრასტრუქტურის სამინისტრო უმასპინძლებს. დილის 11 საათზე გორში, აქ ცენტრალურ მოედანზე დამოუკიდებლობის დღე ფიცის დადების ცერემონიალით დაიწყება. ღონისძიების ოფიციალური ნაწილის პარალელურად ადგილზე მისულ სტუმრებს განათლების სამინისტრო სხვადასხვა საგანმანათლებლო შემეცნებით პროგრამასა და არაერთ სახალისო აქტივობებს შესთავაზებს. ადგილზე მოსულ საზოგადოება შესაძლებლობა იქნება ჩაერთოს უამრავ სახალისო ღონისძიებაში. აქ ადგილზე შეიძლებათ მოინახულონ თემატური ინსტალაციები, ციფრული კუბი, საბავშვო ბავშვებს ექნება თავიანთვის მოწყობილი საკუთარი სივრცეები. დამოუკიდებლობის დღეს მასშტაბურად აღნიშნავენ ახალციხეში, ღონისძიების ადგილი რაბათის ციხეა, მასპინძელი იუსტიციის სამინისტრო. ისტორიულ ადგილას მისული სტუმრები არაერთი ისტორიული გაცოცხლებული ფრაგმენტის მომსწრე გახდება. იქნება საჩვენებელი საინტერესო შოუები, შეჯიბრებები და გამარჯვებულების დაჯილდოებაც. ჩვენ გველოდება ძალიან მრავალფეროვანი გასართობი ღონისძიებები. პროგრამა გათვლილია როგორც ბავშვებზე, ისე უფროსებზე, ამიტომ ველით ხვალ ახალციხის მოსახლეობას, ასევე სტუმრებს რაბათის ციხესიმაგრეში. გასართობი და შემეცნებითი სივრცეები, თეატრალური წარმოდგენები, სპორტული აქტივობებისთვის ემზადება ახალქალაქი და მარნეული. დამოუკიდებლობის დღისთვის თითქმის ყველაფერი მზად არის. სამსადისი დასკვნით ეტაპზეა მარნეულსა და ახალქალაქში. მომზადებულია სცენა ძალიან საინტერესო კონცერტისთვის, ამავდროულად მოწყობილია სივრცეები გასართობი, შემეცნებითი და სპორტული აქტივობებისთვის. ქალაქის ცენტრალური ქუჩები უკვე მორთულია სადღესასწაულოდ. რუსთავში წელს პირველად აღენიშნება დამოუკიდებლობის დღე სიმბოლურად ახლად რეაბილიტირებულ დამოუკიდებლობის სკვერში. როგორც სხვა ქალაქში, ასევე ცენტრალურ მოედანზე ქვეყნის თავდაცვის ძალების სამხედრო ტექნიკა იქნება გამოფენილი. პარალელურად დაიწყება ორკესტრის კოსტუმირებული მსვლელობაც. წარმოდგენილი იქნება სამხედრო ტექნიკა, ადგილობრივი მეწარმეების პროდუქციის გამოფენა გაყიდვა, იქნება მრავალფეროვანი საბავშვო გასართობი და შემეცნებითი ღონისძიებები.
თბილისსა და 15 მუნიციპალიტეტში ედროულად 17 საათსა და 10 წუთზე ცენტრალურ მოედანზე შესრულდება საქართველოს ჰიმნი. ღონისძიების ფარგლებში სტუმრების წინაშე ადგილობრივი ანსამბლები თავიანთი მუსიკალური შემოქმედებით წარდგებიან, ხოლო დღის ბოლოს ცნობილი მომღერლებისა და ბენდების მონაწილეობით გალა კონცერტი გაიმართება.